საღამომშვიდობისა წარმოუდგენელია, მაგრამ მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა პოლიციელის მკვლელობის გამო დაჭერილი პატიმარი შეიწყალა, აღმოჩნდა, რომ შეწყალებით კიდევ ერთ ადამიანს აჩუქა თავისუფლება, რომელიც ასევე მკვლელობის გამო იხდიდა სასჯელს. ისტორიკოს გიორგი ოთხმეზურის 18 წლის შვილის დავით ოთხმეზურის მკვლელობის ბრალდებით დაკავებულ ასლან ბეჟანიძეს. 2004 წლის 27 ოქტომბერს დაახლოებით საღამოს 7 საათზე თბილისის ცენტრში პეკინის გამზირზე 18 წლის დავით ოთხმეზური დანით მოკლეს. გამოძიების მიხედვით კონფლიქტის მიზეზი გახდა ის, რომ ასლან ბეჟანიძეს დავით ოთხმეზურისთვის მობილური ტელეფონის წართმევა უნდოდა, წერს ჯემ ნიუსი. ბეჟანიძე 12 წლის განმავლობაში ემალებოდა სამართალდამცველებს. ის მხოლოდ 2016 წლის მარტში დააკავეს და 6 წელი და 9 თვე ციხე მიუსაჯეს. პრინციპული არჩევანი, აი ასე ეწერა ზურაბიშვილის საარჩევნო ბილბორდებს. ღირსება, თავისუფლება, განვითარება, ეს იყო მისი მთავარი გზავნილი მისი არჩევნების წინ. თქვენ უყურებთ რეაქციას, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. მართლა აღარ ვიცი მე რამდენად გვიწევს საუბარი ქვეყნის მეხუთე პრეზიდენტის სრულიად გაუგონარ გადაწყვეტილებებსა და განცხადებებზე, მაგრამ ფაქტია, რომ სამწუხაროდ გვიწევს. გადაწყვეტილება, რომ თავად სალომე ზურაბიშვილმა მიიღო, ამაზე საუბრობს შეწყალებით გათავისუფლებული ბეჟანიძის ადვოკატი. ის ამბობს, რომ პრეზიდენტს მიმართეს თავად და მასთან სხვა პირს არ უშუამდგომლია. ადვოკატი ამბობს, რომ შეწყალებით მათ წინა პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილსაც მიმართეს, ამას ავრცელებს ინტერპრეს ნიუსი. თუმცა მარგველაშვილმა გიორგი ოთხმეზურის მკვლელობის გამო დაპატიმრებული ბეჟანიძის შეწყალება საჭიროდ არ მიიჩნია. სამაგიეროდ ეს საჭიროდ ჩათვალა დღეს მოქმედმა პრეზიდენტმა. აქ დღეს ჩვენ არ ვსაუბრობთ პრეზიდენტის დისკრეციულ უფლებაზე. აქ ჩვენ ვსვამთ კითხვას, რას აკეთებს ქვეყნის პრეზიდენტი? რატო ვიგებთ, რომ ის თავს უფლებას აძლევს? შეიწყალოს მკვლელობის გამო დაპატიმრებული ადამიანები. რატომ აკეთებს ამას? ვსვამთ კითხვას, იმიტომ რომ პრეზიდენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ნებისმიერ შემთხვევაში ითვლება როგორც სახელმწიფოს გადაწყვეტილება და არა მხოლოდ მისი პირადად მიღებული. პრეზიდენტს აქვს დისკრეციული უფლება, მაგრამ ამავე დროს მან ალბათ უნდა განმარტოს, რატომ იღებს ასეთ სკანდალურ გადაწყვეტილებებს. კარგად გვახსოვს ზურაბიშვილი როგორ აქტიურად აკრიტიკებდა მარგველაშვილის შეწყალების პოლიტიკას. თუ არ იცის ვის იწყალებს, ეს კიდევ უფრო უარესია. თუ იცის და მაინც იწყალებს, შემდეგ კი განმარტებებისთვის თავს არ იწუხებს, ამას რა ქვია, საზოგადოების შესაფასებელია. 28 აგვისტოს მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქალბატონმა ზურაბიშვილმა 34 პატიმარი შეიწყალა, სწორედ მათ შორის აღმოჩნდნენ პოლიციელის მკვლელობის და დავით ოთხმეზურის მკვლელობის გამო პატიმრობაში მყოფნიც. ცნობისთვის დავით ოთხმეზურის მკვლელობის ბრალდებით ასლან ბეჟანიძე, როგორც გითხარით, 2016 წელს დააკავეს და ის 12 წლის განმავლობაში ძებნაში იმყოფებოდა. საქალაქო და სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ის გამართლდა, ხოლო უზენაესმა სასამართლომ ასლან ბეჟანიძე დამნაშავედ ცნო და მას 6 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებით ბეჟანიძემ პენიტენციური დაწესებულება 28 აგვისტოს დატოვა. როგორც თქვით, ისტორიკოს გიორგი ოთხმეზურის შვილის მკვლელობის გამო პატიმრობაში მყოფი პირის შეწყალებამდე სულ ცოტა ხნით ადრე იყო კიდევ ერთი სკანდალი, როცა სალომე ზურაბიშვილმა პოლიციელის მკვლელობის გამო პატიმრობაში მყოფი რამაზ დევაძე შეიწყალა, რასაც ხელისუფლება თითქოს და გაემიჯნა, ოღონდ ძალიან მოკრძალებულად გაემიჯნა. იმ დღეებში მხოლოდ ორიოდე პოლიციელმა გაბედა, რომ Facebook-ზე დაეწერა, რომ პოლიციელი გმირია და ამით გამოხატა პროტესტი პრეზიდენტის შეწყალებაზე. საზოგადოება კიდევ უფრო გააღიზიანა სალომე ზურაბიშვილმა, როცა მას ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტმა დაუსვა შეკითხვა ამ შეწყალებაზე უცხოეთში ვიზიტისას. პრეზიდენტის პასუხი ასეთი იყო. რატომ შევიწყალე, ამას ნამდვილად არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არის დისკრეციული უფლება პრეზიდენტის და ყველა იურისტი ან არაიურისტი, რომელმაც იცის ეს კარგად, რომ ეს გახდა უცებ რაღაცა სალაპარაკო პრობლემა იმ დროს, როცა ამდენი არის აქ სალაპარაკო პოზიტივი, ესეც დიდად არ მიკვირს.
რატომ შევიწყალი ამას ნამდვილად არ გეტყვით? აი ეს არის პრეზიდენტის დისკრეციული უფლება და ყველა იურისტმა და არაიურისტმა იცის ეს კარგად. უთხრა ზურაბიშვილმა ჟურნალისტებს 29 აგვისტოს. მოგვიანებით სალომე ზურაბიშვილმა დევაძის შეწყალებას სამწუხარო აცდენა უწოდა. საინტერესოა რას უწოდებს დღეს დავით ოთხმეზურის მკვლელობის გამო დაპატიმრებულის გამოშვება 3 წუთამდე პრეზიდენტს განცხადება ან განმარტება არ გაუკეთებია. ხელისუფლება დღესაც ემიჯნება მის ამ შეწყალების აქტს, გაცილებით მძაფრია ოპოზიცია. შეწყალების კომისია რო ფუნქციონირებდეს და იმ კრიტერიუმებით მომხდარიყო დახარისხება ვერანაირად ვერც ის პირველი შემთხვევა მოხდებოდა პრეზიდენტთან მაგიდაზე და ვერც ეს ამბავი, იმიტომ რომ ძიმე დანაშაულის შემთხვევაში ან განსაკუთრებით ძიმე შემთხვევაში 5 წელზე მეტი საშუალება მიჟილი ნახევარი უნდა გავიდეს ვადა რომ განიხილოს შეწყალების კომისიამ. სასამართლო კი არ არის პრეზიდენტის ინსტიტუტი. ეს არის შეწყალება, აი რაღაცა ადამიანური საფუძველი უნდა კონდეს შეწყალების გააწყვეტილებას. და მე პირდაპირ გეუბნებით რომ მიღრმავდება ეჭვი რომ ფულს აკეთებს სალომე ზურაბიშვილი პატიმრების შეწყალებაზე. იმიტომ რომ ამ საქმეს რო ხელი მოკიდე რა მოტივით რატო აგიჩუყდა გული და რატო გაათავისუფლე? პოლიციის კვლელობაში ბრალდებული ადამიანის საქმეს რომ მოკიდე ხელი რა მაგიჩუყა იქ გული? რატო გადაწყვიტე რომ ეს უნდა ეს კვლელები უნდა კვლელობაში ბრალდებულები გაგეთავისუფლებინა? შედალოცვილო შეწყალების კომისია რო გააუქმე. დებულება რომელსაც გეუბნებით სისხლი ჩავანთხიეთ სანამ ადამიანური გავხადეთ ის და რაღაცას დავამსგავსეთ ის დებულება. დებულება არის ჰაერში გამოკიდებული შეწყალების კომისია იანვრის მერე არ არსებობს და ეს ქალი რაღაცას იქ უტრიშინებს იქ რაღაცებს აწერს რატომ აწერს ხელს ამებს? აი ეს არის საქმე. ეს ქალი არის აბსოლუტურად უმართავი, როგორც უყურებთ და როგორც არ შეიძლება რომ გადატენილი იარაღი ბავშვს ეჭიროს ხელში. ხო, შეიძლება ძალიან ცუდი რამ მოწიოს თავის თავს ან სხვას. აი ესია შეწყალების უფლება ახლა სალომე ზურაბიშვილის ხელში. ეს ამბავი რაც ეხა განახორციელა პრეზიდენტმა თავის შეწყალების აქტით ძალიან სერიოზული ამბავია. მე მაგალითად მოუწოდებ იურიდიულ კომიტეტს და ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტს დაინტერესდეს შეწყალების კომისიის მუშაობით. რატო იღებენ ამ გადაწყვეტილებას? ძალიან მნიშვნელოვანი არის. უნდა მოიყვანონ და უნდა შეეკითხონ. ასეთი გადაწყვეტილებების დროს რითი ხელმძღვანელობს შეწყალების კომისია? აქ ყველაზე მძიმე ამბავი არის, რომ რაღაცა კორუფციასთან ხო არ არის ადგილი, იმიტომ რომ ესეთი რაღაცეები ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე. არის აუცილებელი გარკვეულწილად დარეგულირდეს ეს თემა. ამ ასპარეზზე არ შეიძლება ადამიანმა, პრეზიდენტმა, ნებისმიერმა განსწავლულმა ადამიანმა ემოქმედოს თვითშემოქმედებით. მე ვფიქრობ, რომ ამ სფეროში სანამ არ დარეგულირდება და ეს მალე უნდა მოხდეს, გარკვეული პრინციპები არ ჩამოყალიბდება, შეცდომებისგან, გადაცდომებისგან, არასწორი გადაწყვეტილებებისგან არავინ არ არის დაზღვეული. რა თქმა უნდა, ჩემთვისაც მიუღებელია და მესმის საზოგადოების აღშფოთება. მე მგონია რომ თვითონ უნდა გადაიხედოს, მე მესმის რომ ეს პრეზიდენტის უფლებამოსილება არის, მაგრამ საკანონმდებლო დონეზე უნდა მოხდეს გადახედვა და როგორც მოვისმინეთ, თვითონაც არის ამის ინიციატორი, რომ გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს შეწყალებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მძიმეა. პრეზიდენტი არ იყო საქმის კურსში და ასაკეთებდა. ვერ გეტყვით. ალბათ თვითონ ქალბატონმა სალომემ გააკეთეს ამასთან დაკავშირებით პასუხის კითხვას. სალომე კი ჯერჯერობით დუმს ის საქართველოში არ იმყოფება, თუმცა არც მისი ადმინისტრაცია ფიქრობს ან თვლის საჭიროდ რომ რაიმე უნდა განმარტოს. ჩვენ გვახსოვს რამდენად მძაფრად უპირისპირდებოდა ქართული ოცნება შეწყალებების გამო წინა პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილის პოლიტიკას. სალომე ზურაბიშვილთან ამას საჭიროდ არ თვლიან ან ვერ ბედავენ, რადგან მარგველაშვილისგან განსხვავებით მათ მწვანე შუქი არ აქვთ ანთებული პრეზიდენტის წინააღმდეგ პარტიის ლიდერისგან. დღის ამბებში დღეს დიანა ტრაპაიძემ გაიხსენა არქივიდან ოცნების ძველი განცხადებები, რომელსაც ისინი აკეთებდნენ მარგველაშვილის პრეზიდენტობისას და ახლა მინდა კიდევ ერთხელ ერთად გადავხედოთ ამ კოლაჟს. შეწყალების პრაქტიკას არანაირი მექანიზმების დახვეწა არ უშველის. აქ ცალსახად ჩანს, რომ უფლებამოსილება არის ბოროტად გამოყენებული და აქ არ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ მექანიზმების დახვეწაზე. როდესაც ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ საკმაოდ აქტიურად გვიწევს კრიმინალურ მენტალიტეტთან მაგალითად ბრძოლა. და თუ ხდება იმ შემთხვევაში, თუ ხდება კრიმინალური მენტალიტეტის მატარებელი ან მსგავს დანაშაულში ბრალდებული ადამიანის შეწყალება, მე ვფიქრობ, რომ აქ აუცილებელია საზოგადოებისთვის იყოს უფრო დეტალურად ახსნილი, რა მოტივებით ხდება
მსგავსი გადაწყვეტილების მიღება. უამრავი ადამიანები არიან გამოშვებული ძიმე დანაშაულის მქონე და ნარკოდანაშაულისათვის. ეს როგორ შეიძლება კონვეიერი ხო არ არის? პრეზიდენტი ვარდებულია რომ თითოეულ საკითხს ღრმად ჩაწვდეს. ჩვენი პრეზიდენტი არის ჭეშმარიტად ნაციონალური პრეზიდენტი. ძალიან კარგია რომ ასეთი კეთილშობილური პრეზიდენტი ყავს ჩვენ და იმედი მაქვს რომ სააკაშვილს, ბაჩო ახალაიას, ვანო მერაბიშვილს და სხვებსაც კეთილ ადამიანებს შეიწყალებს. მხოლოდ იმით შეიძლება შემოვიფარგლოთ, რომ მარგველაშვილის ქმედებებს მართლმსაჯულებისა და მართლწესრიგის საბოტაჟის კვალიფიკაცია მივცეთ. სხვა რა უნდა დავარქვათ, მკვლელების, სადისტების, ყაჩაღებისა და ნარკოკონტრაბანდისტების ჩვენს ქუჩებში მასობრივ გამოყრას. ხო, ეს იყო მარგველაშვილის დროს. ჩვენ სტუდიაში ძალიან ბევრი სტუმარი ყავს და საინტერესოა ისინი რა სიტყვიან, როგორი იქნება მათი პოზიცია, ამას სულ რამდენიმე წუთში გავიგებთ. საინტერესოა თავისთავად ისიც გააკეთებს თუ არა რაიმე განმარტებას პრეზიდენტი ამჯერად. ის ხშირად ამბობს, რომ მისი საქმე არაფერია. მაშინ რა გამოდის, რა არის მისი საქმე, მკვლელობის გამო დაპატიმრებულთა გათავისუფლება? გვიყურებს TV პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი, FM-ზე 94.7 დღეს გადაცემაში ვსაუბრობთ ჩვენს ქვეყანაში განვითარებულ ბოლო პერიოდის მთავარ პოლიტიკურ ამბებზე. ეს არ უნდა იყოს განსაზღვრელი, რომ ხელისუფლება თანამშრომლობს ბიზნესთან. რაც შორს იქნება თქვენგან ხელისუფლება, მე მგონი უფრო კარგია. მაქსიმალურად შორს უნდა გავუწიოთ, უნდა ჩავწიოთ ხელისუფლება პირიქით, რომ არ ჩაერიოს, რაც შეიძლება. მე მახსოვს პირველი კამათი მაღაზია მქონდა ზუსტად მანო მერაბიშვილთან, როდესაც ყური მოუკარი შემთხვევით. პირველად როგორ დაიწყეს ბიზნესის დაღაჩაღება და მეუბნება, რომ ჩვენ ვეხმარებით, ვის ეხმარები მეთქი, რანაირად ეხმარებით მაშინ. რა უფლებით დაუძახე მეთქი და დაიბარე. ხდება შეხვედრა მის სახში, სოლოლაკში. შეხვედრას ესწრებოდა ჩვენი ხედა მე და ბადრი, ვანო ჩხარტიშვილი, ესწრებოდა ბიზნესმენი ფიფია და ბიძინა ივანიშვილი. მაგრამ საოცრება ის იყო, რომ კიდე ისიც ვინ ესწრებოდა? გენერალური პროკურორი. მაშინდელი. შოთაც. ირაკლი შოთაც. ისიც მონაწილე. მიხვდეთ რასთან აქვს საქმე? სად ვცხოვრობთ და რა ქვეყანაში ვცხოვრობთ? ბიზნეს გარჩევები მთავარი პროკურორების თანხლებით ეს საქართველოა. ყველაზე კარგად ეს ვიცი მე რა უნდა ბიზნესი. რომელ გარემოში ყვავის ბიზნესი ეს მე ძალიან კარგად ვიცი. ბიზნესი აღმოცენდება და ყვავის იქ, სადაც მისი რეალური საფუძველი არის შექმნილი და რომლისთვის ამისთვის არის ჭეშმარიტი ნიადაგი მომზადებული. აი ეს ვიცი ჩვენ ძალიან კარგად და ამას აუცილებლად გავაკეთებ. ივანიშვილი იყო მოსამართლეც, უზენაესის თავმჯდომარეც, საკონსტიტუციო თავმჯდომარეც. რას გთხოვდა ივანიშვილი? არა, ივანიშვილი იყო, ესე ვთქვათ, ისმენდა? არა, ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. მე ჭორაობას დავარქვევ ამას და ასე შევაფასებდი. თუ ასეთი რაიმე მსგავსი იყო, თუ იყო ასეთი რამე, ხო, გამოსულიყო ეთქვა მაშინ. რა რეაქცია აქვს საზოგადოებას, როდესაც ისმენს ისტორიებს იმის შესახებ, როგორ ნაწილდება დიდი ფინანსური და ძალაუფლების გავლენები ქვეყანაში. ივანიშვილი გახდა იძულებული, რომ თვითონ ეთქვა, მაჩვენებდა ასე იგი 4 თითს, ავიღე და 4 მილიონი გადავრიცხე ანგარიშზე. ეს იყო გახარიასგან, ძირითადი ზეწოლა. რეაქციაში მთავარ პოლიტიკურ ამბებზე მსჯელობს საზოგადოება, სად ირჩევა საქმეები და სად ლაგდება ზევით ხელისუფლება და ქვევით ხალხი, სრული ხით ჩატეხილობა პოლიტიკურ საქართველოსა და ნამდვილ საქართველოს შორის. ხელისუფლებასთან არ გვინდა ეს, რომ შორს დავიჭიროთ პირიქით, როგორც კი დაიწყებენ მეგობრობის თელობას, თქვენთან ყვირილი უნდა დაიწყოთ, რომ გვაუპატიურებენ. აი ეს არის და მაშასე დავიწყო წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს ნიკა ჩერქეზიშვილი, ელისო კილაძე, არჩილ გამზარდია, დავით ბეგიაშვილი, ქეთი ენუქიძე, ანა რეხვიაშვილი, ბონდო მძინარაშვილი, ინგა ლოლაძე, გია გაბრიჭიძე, ლადო ბოჟაძე. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ერთ თემაზე, რა ქვეყანაში ვცხოვრობთ, მაგრამ ცხადია გამხსნელი თემა, რომელზეც მინდა მოვისმინო თითოეული თქვენგანის შეფასება, ეს ეხება პრეზიდენტის უკვე 2 სკანდალურ შეწყალებას და მაინტერესებს როგორი არის თითოეული თქვენგანის შეფასება. მე ვიცი რომ აქ მსხდომთაგან ყველაზე აქტიური მხარდამჭერი პრეზიდენტისა იყო ბონდო მძინარაშვილი, ჩემი კოლეგა ჟურნალისტი და ნება მომეცით მას დაუსვა პირველი შეკითხვა. ერთმანეთს რომ არა წავართვა დრო, მოდით ესე განსაზღვროთ რომ 2-3 წუთი იყოს თითოეულისთვის პასუხისთვის. ბონდო, შენი რეაქცია, როდესაც გაიგე რომ პოლიციელის მკვლელობის
მკვლელობის გამო დაპატიმრებული ადამიანის შეწყალებასთან ერთად პრეზიდენტმა თურმე შეიწყალა ისტორიკოს გიორგი ოთხმეზურის შვილის მკვლელობის გამო ციხეში მყოფი ადამიანი. მუდმივად იცავდი პრეზიდენტს და დღეს მაინტერესებს. შარშან რომ აი როდესაც ქართულ ოცნებამ არ დაასახელა თავისი კანდიდატურა, თუმცა მე მაშინ წერდი და ბევრს აქვს ეს საკითხული და ვამბობდი კიდეც ტელეეთერში, რომ ოცნებას თავისი კანდიდატურა უნდა ყოლოდა და აღარ მინდა იმ პიროვნების გვარდასახელი გავიმეორო, რომლის მიმართაც მე დიდი პატივისცემა მაქვს და როგორც სააკაშვილმა ბიძამისთან საუბრის დროს ახსენა middle class-საც ძალიან დიდი პატივისცემა აქვს იმ ადამიანის და იმ ადამიანის ოჯახის მიმართ, მაგრამ არაირჩია ის ოცნება და მხარი დაუჭირა ეს იყო ბიზინა ივანიშვილის გადაწყვეტილება და არა ოცნების ესეც შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი ასე ვთქვათ დაპირისპირებებიც იყო ყველას თავის კანდიდატურის გაყვანა უნდა, მაგრამ მთავარი არის ის, რომ მე მხარს უჭერდი სალომე ზურაბიშვილს და როდესაც პირველად შევიტყვე პოლიციელის მკვლელობაში ბრალდებულის არა, მსჯავრდებულის, იმიტომ რომ პრეზიდენტს მხოლოდ მსჯავრდებულების შეწყალების უფლება აქვს შეწყალების თაობაზე მე არ ვიცოდი და არც არავინ არ ვიცით ეხლა იმ სიაში კიდე რამდენი ადამიანია 28 აგვისტოს ვინ შეიწყალა ხომ არ ვიცით არის ინფორმაცია რომ შესაძლებელია ეს სია კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდეს კონკრეტულად ეს სია წინასწარ ცხადია ჩვენ ფაქტების შესახებ ვერ ვისაუბრებთ სანამ ყველა кейს არ გადავხედავთ დიახ მე როდესაც ამის შესახებ შევიტყვე პირველი რაც გამიჩნდა არ მაქვს მე ხა ქალბატონის სალომეს მიმართ ისეთი მიუღებლობა როგორც ზოგიერთ ადამიანს ამ ქვეყანაში ხო მაშინაც არჩევნებამდეც და არჩევნების შემდგომაც და პირველი შევეცადე რომ ამაში დამენახა რაღაცა დიდი სახელმწიფო ინტერესი შეწყალების აქტი და ეს დისკრეციული უფლება არ უნდა გახდეს დისკრედიტაციის საფუძველი აქ საუბარი არ არის იმაზე სალომე ზურაბიშვილი იქნება პრეზიდენტი თუ თქვათ ინგა გრიგოლია იქნება პრეზიდენტი ეს არის პრეზიდენტის ინსტიტუტი რომელსაც განსაკუთრებული მოფრთხილება ჭირდება და მას უპირველესად უნდა მოუფრთხილდეს გაასამართლეს ანალოგიური შეწყალებებისთვის მაშინაც ასეთი პოზიცია გქონდათ სააკაშვილი როცა გაასამართლეს არა რა თქმა უნდა კი ქალბატონო ელისა რომ მაშინაც ასე ფიქრობდით რომ პრეზიდენტ შეუძლია რომ შეიწყალოს ადამიანები რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს ზუსტად მაგას ვამბობ ეხლა მე პრეზიდენტს აქვს ეს დისკრეციული უფლება მაგრამ ამ დისკრეციული უფლება არის დაახლოებით ისეთი სუ 27-ის პილოტს რომ აქვს მას შეუძლია მართოს თვითმფრინავი, მას შეუძლია დაბომბოს კონკრეტული ტერიტორია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მას უფლება აქვს, როცა უნდა მაშინ დაბომბოს. მას ჭირდება ამისთვის რაღაცა კონკრეტული ბრძანება და წარმოვიდგინეთ ერთი წამით რა, ანუ რა, ჯერ ხوار დაწყებულა გადაცემა ქალბატონო. ერთი წამით რა. ერთი წამით და მაგას ვლაპარაკობ ზუსტად. წინა ორ პრეზიდენტთან დაკავშირებით. ყველას ეხება ეს, ყველა. მე მახსოვს რომ სხვა რამეებს წერდი. რას წერდი, საწაიკით, იგივე მარგველაშვილთან დაკავშირებით, როცა შეწყალების სკანდალები იყო და იგივე სააკაშვილთან დაკავშირებით. ქალბატონო ელისო, მე ძალიან ბევრ ადამიანისგან განსხვავებით მუშაობდი სისტემაში და ვიცი სისტემა როგორ მუშაობს. დღევანდელი შეწყალების შესახებ ბონდო გაიგებთ რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით შევარდნაძეზე სააკაშვილიძეც მარგველაშვილიძეც და ზურაბიშვილიძეც ნუ გამსახურდიას დროს საერთოდ სხვა პროცესები იყო თუმცა ის კარგად მახსოვს არავის აქვს უფლება რომ დისკრეციული უფლება რომელიც კონსტიტუციით არის გარანტირებული გახადოს საზოგადოებაში ეჭვების გაჩენის საფუძველი არავის აქვს უფლება რომ დისკრედიტაციის საფუძველი გახდეს დისკრეციული უფლება ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა სალომე ზურაბიშვილი არა ჩვენ არ ვცხოვრობთ ოსმალეთის იმპერიაში სალომე ზურაბიშვილი არ არის ქოსემ სულთანი სულთანშა всех სულთანში შესაბამისად მას არ აქვს უფლება რომ თავისი დისკრეციული უფლება კონსტიტუციით გარანტირებული გამოიყენოს არა იმ შემთხვევაში, როცა უდიდესი სახელმწიფო ინტერესებია. და რაზეც ქალბატონი ელისო მეკითხება, იქ არ იყო უდიდესი სახელმწიფო ინტერესები. მაგალითად, დისკრეციული უფლების გამოყენება შეუძლია კომისიის გარეშეც და იმიტომ აქვს პრეზიდენტს ეს დისკრეციული უფლება კონსტიტუციით გარანტირებული, რომ თქვათ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური შინაგან საქმეთა სამინისტრო და ეხავე გადმოვა ზუსტად თქვენ. სახელმწიფოს აქვს ზუსტი ინფორმაცია, რომ ადამიანი, რომელსაც აქვს მისჯილი სასჯელი, პოლიციელის მკვლელობისთვის იქნება ეს გასამართლებული თუ სხვა რამისთვის, ფლობს ინფორმაციას, რომელმა ინფორმაციამაც შეიძლება სამართალდამცავ ორგანოებს და სახელმწიფოს მიაწოდოს ისეთი, ასე ვთქვათ, მისცეს იმის საფუძველი, რომ აღკვეთოს დიდი ტერორისტული აქტი, ვთქვათ, რომელიმე დიდ შენობაში, ამ შემთხვევაში სახელმწიფო იღებს ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ ახსნაც არ უნდა, ამისთვის არსებობს გრიფი, სრულიად საიდუმლო. საქართველოში
ეს გადაწყვეტილებები გრიფით სრულიად საიდუმლო შეწყალებები განხორციელებულა და ეს ძალიან კარგად უნდა იცოდეს მოქმედმა პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. შესაბამისად ის რაც მე გავიგე, ეხლა უკვე მეორე ფაქტი. ეს უკვე აღარ არის, იცი? აქ უკვე მე აღარ რჩება იმისი, ასე ვთქვათ, საფუძველი ვიფიქრო, რომ რაღაცა დიდი სახელმწიფო ინტერესებით გამო მიიღო დევაძის შეწყალებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ვეღარ დავინახე ვერაფერი. მთლიანად გამომეცალა საფუძველი იმისთვის, რომ ამ მიმართულებით ვიფიქრო მაინც. და შესაბამისად, როდესაც პრეზიდენტმა პირველი მე ვთქვი, რომ არ გააკეთებს ის ამასთან დაკავშირებით არანაირ განმარტებას მეთქი, რომ დევაძის შეწყალებასთან დაკავშირებით. როცა მისი კომენტარი მოვისმინე, მე ესეც გამოვაქვეყნე და ვთქვი, რომ ეს არ არის არანაირი განმარტება ჩემთვის. იმიტომ რომ მე არ ვიტყვი და მაქვს უფლება რომ არ ვთქვა რატომ შევიწყალე მე როგორც საზოგადოების რიგის წევრი თუნდაც არ ყოფილიყავი მისი მხარდამჭერი შეურაცხყოფას მაყენებ მადლობა ან ამიხსენი რატომ შეიწყალე გეთანხმებით სასწრაფოდ და აუცილებლად განსამარტი არის თუმცა პირველ შემთხვევაში როგორც ჩვენ გაიხსენეთ ჩვენ გვითხრეს რომ აი არ უნდა და არ გააკეთებს განმარტებას იმიტომ რომ უცხოეთშია და აი რა დროს ეგ არის ის ხომ ზევიდან უნდა არა ხალხთან უნდა იყოს მაგრამ ცოტა უფრო ზევი და აი ამ პოზიციიდან განმარტა პირველი შეწყალების ამბავი ელისო რა იცით ამ თემასთან დაკავშირებით თუ ფლობთ როგორც ჟურნალისტი რაიმე ინფორმაცია რიგში რა თქმა უნდა კატეგორიულად არ ვეთანხმები ბონდოს მოსაზრებას იმის თაობაზე რომ ეს იყო რაღაც სახელმწიფოებრივი აქტი და გრიფით საიდუმლო და ინფორმაციის მატარებელი პირი შეიწყალა პირველ შემთხვევაში ეს იყო არა უკაცრავად ეხლა ვერ ვიტყვი ეს არის სული ინტერპრეტაცია ჩემი ნათქვამი საქართველოში გამოცემულა შეწყალების აქტი გრიფით სრულიად საიდუმლო და ამ შემთხვევაში არც დევაძის და არც ოთხმეზურის ყველობაში მსჯავრდებულის გასამართლებაში მე ვერ დავინახე დიდი სახელმწიფო ინტერესი. თუმცა პირველ შემთხვევაში ეს ასე არ გითქვამთ. როგორ არ მითქვამს ზუსტად ეს გრიფით საიდუმლო ქართულ ოცნებას პოლიტპატიმრების სიით, როცა რუსეთის ჯაშუშები გაათავისუფლეს, ისიც კი არ განუხორციელებია. ჩვეულებრივი აქტი მიიღეს და საკმაოდ ღიად და დემონსტრაციულად გააკეთეს. დემონსტრაციულად გააკეთეს ეს. რუსეთის ჯაშუშები ეს იყო პარლამენტის დადგენილება ეს არის პრეზიდენტის შეწყალება. მოაურებთ ეს ძალიან დიდი ბოდიში გრიფით საიდუმლო და სახელმწიფოებრივ პოზიციაზე ლაპარაკობთ ამ შემთხვევაში და მაგალითი მოვიყვანე რომ სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან ქართული ოცნების ხელისუფლების დროს მომხდარ ამა თუ იმ სამართლებრივ აქტს არანაირი კავშირი არ აქვს. რაც შეეხება პრეზიდენტის საერთოდ არ არის მიღებულ გადაწყვეტილებებს. გაცილებით ადრეა ეს გადაწყვეტილებები მიღებული 90-იან წლებში. არ გუნდა არ გულისხმობთ კარგია რომ დააკონკრეტე და არ გულისხმობთ ქართული ოცნების პირობებში მიღებულ ამ გადაწყვეტილებებს. ქვეყანაში ჩვენ გვაქვს ორი პრეცედენტი, როდესაც საქართველოს მესამე და მეოთხე პრეზიდენტი ერთი გასამართლებულია, როდესაც სამხედრო მოსამსახურეები შეიწყალა და მეოთხე პრეზიდენტს საერთოდ მუდმივად აკრიტიკებდნენ იმის გამო და მეც ვიყავი მათ შორის იმ ადამიანების რიცხვში, რომ ძიმე დანაშაულში ბრალდებულ და უმეტესწილად საკუთარ ნაცავებს იწყალებდა ხოლმე ხან კომისიის თანხმობით და ხან კომისიის თანხმობის გარეშე. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის აი ამ ბოლო აქტს, მე მგონია რომ მან ქართული ოცნების მხარდამჭერები საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა ამ ბოლო ფაქტით, იმიტომ რომ საქმე ეხება არა მხოლოდ ჩვეულებრივ მკვლელობაზე გასამართლებულ პირს, არამედ პირს, რომელიც არის ქართული ოცნების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერის ოჯახის წევრის მკვლელი. ყოველ შემთხვევაში სასამართლო გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოს ჩვენ ამას გვეუბნება და ამ შემთხვევაში არანაირ უდანაშაულობის პრეზუმპციას არ ვარღვევ. ამიტომ მე ჩემი ინფორმაციით და მე შევეცდები რომ ეხლაც არ დავარღვია რაღაც ჟურნალისტის პოზიციიდან გარკვეულწილად უდანაშაულობის პრეზუმპცია, თუმცა წყაროები ამბობენ და კომპეტენტური წყაროები ვინც იციან შიდა კულუარები, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაა ქართულ ოცნებაში სალომე ზურაბიშვილის ამ გადაწყვეტილების გამო და ეს ორივე შეწყალება და სხვა შეწყალებები, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, საკმაოდ სერიოზული სკანდალი იქნება კიდევ მათ შორის შეწყალებულ პირებთან დაკავშირებით, პირდაპირ უკავშირდება სავარაუდოდ მის საპარლამენტო მდივანს ადვოკატ დიმიტრი გაბუნიას, რომელიც არის პირდაპირი ვიტყვი იმ ჟარგონს, რაც ქართულ ოცნებაში ამბობენ ხოდი სალომე ზურაბიშვილთან, როდესაც ხდება მსგავსი ტიპის შეწყალებები. არის თუ არა კორუფციული სკანდალი? სავარაუდოდ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ ვარღვევ უდანაშაულობის პრეზუმპციას, თუმცა მაღალი ალბათობით დიახ ვთვლი, რომ ეს არის კორუფციული სკანდალი და დიახ პატიმრების შეწყალებაზე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კეთდება ფული და განმარტებების გამკეთებელი აღარავინ აღარ დარჩა, ადმინისტრაციის უფროსი ელჩად დაინიშნა, პრესამსახური საერთოდ არ აყავს სალომე ზურაბიშვილს და მე მინდა მოვისმინო იმ ადამიანების
ოცნების, თქვენი ქართული ოცნების მხარდამჭერების აბა, ძალიან მკაფიო რეაქციები. რა იცი რას ვამბობ? მხარდამჭერად ნუმაცხადებ. ბონდო. ქართული ოცნების მხარდამჭერად ნუმაცხადებ. მიხედ. ხო, ქართული ოცნები, რომლებსაც ერთი წუთით ბონდო დავასრულებ, ჯერ მოისმინე რას ვამბობ. რომლებსაც არჩევნების მეორე ტურის წინ ზოგს გული შეტევა ჰქონდა. ზოგი თურმე ძალიან აქტიურად იყო ჩართული ამ კამპანიას და ჩვენ ამას ხედავდით და შემდეგ ხატია მოისწრაფიშვილის ჩვეულებრივი პოსტის გამო, რომელიც მან მიუძღვნა საკუთარ მეგობარს, ბევრი წლის მეგობარს ნოდარ მელაძეს, მის კოცონზე დაწვას ითხოვდნენ საჯარო. ძალიან მაინტერესებს თქვენი პოზიცია. ითხოვთ თუ არა პრეზიდენტის იმპიჩმენტს და თვლით თუ არა რომ პრეზიდენტმა დაარღვია კანონი, უნდა დაიწყოს თუ არა გამოძიება და უნდა დადგეს თუ არა მისი სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. მადლობა ელისოს, გადმოვალ გია თქვენთან და ესე წავიდეთ ყველა საზრი მოვისმინოთ პრეზიდენტის პრესმდივანი ვახსენეთ ეხა პრესპიკერი მე მაქვს ასეთი ინფორმაცია არ ვიცი თვითონ ხატია ამას დაადასტურებს თუ არა მაგრამ მე მაქვს სხვა წყაროდან ინფორმაცია რომ შეწყალებაზე როდესაც პირველ შეწყალებაზე ატყდა ეს სკანდალი მაშინ პრესპიკერმა თქვა რომ საჭირო იყო განმარტება და პირველი შესყდომა პრეზიდენტსა და მას შორის მოხდა სწორედ აი ამ შეწყალების თემაზე და მე იყო ის ცნობილი მისი პოსტი რის შემდეგაც მოისწრაფიშვილი ზურაბიშვილმა გაუშვა სამსახურიდან მაგრამ არ ვიცი კიდევ ერთხელ ვიტყვი დაადასტურებს თუ არა ხატია მაგრამ პირველი იყო რომ პრესპიკერმა უთხრა რომ საჭირო იყო განმარტება რაზე ვსაუბრობ ჩვენ გია გადმოვალ ეხა თქვენთან ელისომ თქვა მაინტერესებსო იმ ადამიანების რეაქცია ამ გადაწყვეტილებაზე რომლებიც ოცნების გულმხურვალე მხარდამჭერები იყვნენ. დისკრეცია, მაგრამ სახელმწიფოს სახელითაა. ამიტომ თვლით თუ არა, რომ ჩვენ გვაქვს უფლება ვიცოდეთ რა კეთდება, რატომ კეთდება სახელმწიფოს სახელი და აი თქვენი რეაქცია თქვენს მიერ არჩეული პრეზიდენტის ზედიზედ და ვამბობ, მაყურებელს ვეუბნები, ჯერ მხოლოდ ორი გახდა ცნობილი. ჩვენ არ ვიცით ამ სიაში კიდევ რა кейსები შეიძლება იყოს მოხვედრილი. მოგესალმებით ყველას, მივესალმებ მაყურებელს, მსმენელს და ერთს ვიტყვი აი ამ შეწყალებასთან დაკავშირებით და შეწყალებებთან დაკავშირებით მე მაქვს ძალიან ისეთი ემოციური პოზიცია ყოველგვარი იურიდიული ნიუანსების და ჩაძიებების გარეშე. თუნდაც იმიტომ რომ ქალბატონ ნანა ლორთქიფანიძე, ბატონ გიორგი ოთხმეზური ჩემი ძალიან ახლო ადამიანები არიან და თუნდაც აქედან გამომდინარე, მაგრამ რაც შეეხება იმას, რაზეც აქ არის საუბარი, რომ პრეზიდენტმა ესეთი გადაწყვეტილებები მიიღო. აუცილებელი, აი დღეს დავწერე კიდეც და კიდევ ამას გავიმეორებ, აუცილებელია, როდესაც ხდება მსგავსი შეწყალებები, მსგავსი ნაბიჯები, რომელიც იწვევს და ბადებს ბევრ შეკითხვას, სადაც არის შეკითხვა კორუფციაზე, სადაც არის შეკითხვა იქ დაისვა კიდევაც პარლამენტის წევრების მხრიდანაც და სადაც არის ესე თვითშემოქმედებაზეც ლაპარაკი და ასე შემდეგ, ეს როცა ისინი პოლიტკორექტულად საუბრობენ და როდესაც ეს ეხება, თქვათ უბრალოდ ჩვეულებრივ ნორმალურ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ ამ ქვეყანაში და რომლებსაც ეს ყველაფერი აინტერესებთ, მე აუცილებლად მინდა ეს განმარტებები მოვისმინო. პირველ რიგში ცხადია პრეზიდენტისგან, აუცილებლად უნდა გააკეთოს მან ეს განცხადება, თუ რატომ ხდება და როგორ ხდება, აუცილებლად უნდა გამოვიდეს, რადგანაც იქ ის 34 კაციანი სია, რომლებიც იყვნენ და ვინ არიან ამ სიაში და რაც შეიძლება სასწრაფოდ, იმიტომ რომ ოჯახმა ტელევიზიიდან გაიგო ამ შეწყალების შესახებ და მედიის მხრიდან გაიგო ამის შესახებ. ეს უნდა გახდეს, გასაჯაროვდეს ზუსტად ეს ინფორმაცია, ვინ იქნენ შეწყალებული აი ამ სიაში, ვინ არიან და რაც შეეხება ბოლოს აი რაც მინდა რომ თქვა, ეს არის აი როდესაც არის დისკრეციული უფლება შეწყალების და არსებობს აქ ბონდომ თქვა იქ როდესაც არის თქვა სახელმწიფო საიდუმლოება ან რაღაც ისეთი ტერაქტის აღკვეთა და რაღაცა გასაგებია და აქ უნდა მიიღოს კიდევაც სახელმწიფომ ეს უფლება, მაგრამ დღევანდელი კომისია, რომელიც მე არ ვიცი ვინ არის ფაქტობრივად არ არსებობს ეს კომისია, საიდან ადვოკატმა ინტერპრეს ნიუს ეწერა დღეს მისმა ადვოკატმა, განთავისუფლებული ბეჟანიძის ადვოკატმა თქვა, რომ მათ პირადად მიმართეს პრეზიდენტს, ანუ აქ სხვისიო შუამდგომლობა არ ყოფილა. ელისო მახსენა დიმიტრი გაბუნიას თემა, მაგრამ მამალაძე პრეზიდენტს, როდესაც უნდა იყოს საუბარი იყო დაუძლურებული დეკანოზის შეწყალებაზე და სალომე ზურაბიშვილმა დაპირების მიუხედავად საპატრიარქო პირდებოდა თორნიკე მამალაძეს, თუ იქნება ჩუმი ადვოკატები გაცხადებებს არ გააკეთებენ და ასე შემდეგ მარიამოვის შეწყალებაში მოხდება, გიორგი მამალაძე ამ შეწყალებაში ვერ მოხდა. გისმენთ, დაასრულეთ. აი ამიტომ არის ზუსტად უნდა იყოს მკვეთრად კი ბატონო პრეზიდენტია, მაგრამ ეხა პრეზიდენტი ფარაონი არ არის რა კი.
გაბრაზდით? რეალურად მე წეგან შემთხვევით არ გავიხსენე. და რაც შეეხება კიდე ერთ რომელსაც დავამატებ, შემდგომ როდესაც აი პირველად პოლიციელის მკვლელობაში ბრალდებული, ასე ვთქვათ, ის ადამიანის შეწყალება როდესაც მოხდა, მაშინ სხვადასხვა ბეჭდურ მედიაშიც გამოჩნდა ინფორმაციები, რაღაც ისეთი გულის ამაჩუყებელი, რაღაც ცოტა სხვა ინტერპრეტაციებით იყო, რაღაც სხვანაირი განმარტებებიც იყო და ყველაფერი. ამას მოყვა ეს ამბები და ეს ყველაფერი და აი ამასთან მაგრამ აი უყურეთ თქვენ შეეხეთ წინას პოლიციელის მკვლელობის გამო დაპატიმრებული ადამიანის გათავისუფლებას და მე წინა გადაცემაში ვთქვი თუ იმის წინაში აი ხელისუფლება ხომ გაემიჯნა მაგრამ აი რაღაცა არც მწვადი დაწვეს არც შამფური თან კეკლუცობდნენ თან ემიჯნებოდნენ და ამ დროს ჩვენ ვლაპარაკობთ რაზე ერთი შეწყალებაზე კარგით მიიღო ეს დისკრეცია პოლიციელის მკვლელობის გამო ადამიანი ციხეში იხდის სასჯელს და იმის შეწყალებაზე, ანუ შენ სახელმწიფო ინსტიტუტებს რასეუბნები, პოლიციას რასეუბნები, მე ვთქვი ახლა სახელს და გვარს ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთი პირველი Facebook-ი იმ დღეს რომ გავხსენი, ერთ-ერთი პოლიციელის სტატუსი შემომხვდა პროტესტის ნიშნად რომ დაწერა პოლიციელი გმირიაო. ეს წარმოუდგენელი რამ არის, ამაზე პრეზიდენტი უნდა დაჯდეს, ეს ჩემი აზრია. სტუდიებში ის არ დადის ქართულ სტუდიებში, მაგრამ თავის სასახლეში დაჯდეს და გააკეთოს უნდა განმარტებები. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია. კეთი, თქვენ რას იყვეთ? მოკლედ თუ შეიძლება რეკლამამდე პოლიციელის მკვლელობაში ბრალდებულთან დაკავშირებით, აი მე ვთქვი და ეხა ამას აღარ მივეც ისეთისა, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ინტერნეტშიც არის და ყველაფერი იგიბეჭდებოდა სხვადასხვა სახის და სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, თუ როგორ მოხდა ეს მკვლელობა, ის დანაშაული, როგორ მოხდა, რა მოხდა და ხო რაღაცა ესეთი რაღაცა და ხა მე არ ვიცი ეს ყველა ვნახე და მაგრამ ამ შემთხვევაში აქ სხვა რამეზე არის რა კიდევ მეგობრებო არანაირი შემთხვევა პრეზიდენტი არ არის სასამართლოს სასამართლო პრეზიდენტი არ არის უზენაესი სასამართლოს უზენაესი სასამართლო პრეზიდენტი იღებს შეწყალების აქტს ეს არის ჰუმანური აქტი პრეზიდენტი იწყალებს დამნაშავეს ანუ პრეზიდენტმა შეიწყალა პოლიციელის მკვლელობაში მსჯავრდებული ის დამნაშავეა და ამიტომ შეიწყალა, იმიტომ კი არ შეიწყალა, რომ პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ის უდანაშაულოა. ეს აბსოლუტურად სხვა რაღაცაა. კითხვები არის საქმის გამჭვირვალეობა, არ გამჭვირვალეობასთან დაკავშირებით. რომ სასამართლოს მიერ მსჯავრდებული ადამიანი გამოაცხადოს უდანაშაულო. მადლობა, მაგრამ მე ვლაპარაკობ, რამდენად ეს გამჭვირვალეა. საქართველოს კანონებზე არ დავობ, ჩვენ კანონებზე არ დავობ, მე ვეთანხმები მას. რამდენად მორალური იყო ელისო, ერთი წუთი თუ შეიძლება და ბონდო, აი საქართველოს სახალხო დამცველმა ცოტა ხნის წინ გავრცელა განცხადება, ის უერთდება პრეზიდენტის მიერ კონკრეტულ პირთა შეწყალებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში გაჩენილ კრიტიკას და მოუწოდებს საქართველოს პრეზიდენტს შეწყალების უფლებამოსილების გამოყენების პროცესში უზრუნველყოს მაქსიმალური გამჭვირვალობა და საზოგადოებრივი ჩართულობა. კეთი თქვენთან გადმოვალ, კეთი ენუქიძე ორგანიზაცია შეაჩერე კორუფციას დამფუძნებელი. თქვენი რეაქცია და რითი ხსნით? კიდევ ერთხელ ვამბობ, ვეთანხმები ბონდოს. ეს დისკრეციული უფლებაა, მაგრამ მაპატიეთ, ჩემი აზრი ასეთია, რომ ეს დისკრეციული უფლება ყველაფრის უფლებას არ ნიშნავს, ხომ? იმიტომ რომ ეს სახელმწიფო სახელით მიღებული გადაწყვეტილებაა და არა ზურაბიშვილის მიერ საკუთარ სამზარეულოში სტუმრად მიწვეულ მეგობართან რაღაცა საუბარი, ან რაღაცა დინგა. ეს მახვილი, რომელიც პრეზიდენტს გადასცა კონსტიტუციამ. მას არ აქვს უფლება როგორც უნდა ისე მოიქნას. კი, რა თქმა უნდა, ვეთანხმები ბატონ ბონდოს, მაგრამ რაშია იცით საქმე, რატომ გახდა ეს ასეთი მტკივნეული ეს ფაქტი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ წინა ორ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს და გიორგი მარგველაშვილს სწორედ აი ამ შეწყალებასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პრობლემა შეექმნა საზოგადოებაში. ძალიან სერიოზულ ბრალდებებს უყენებდნენ. ახლა მარგველაშვილის მიმართ მაგალითად ერთადერთი ეს ბრალდება ისმოდა იქ სასახლესთან ერთად, რაც ნუ ახლა საზოგადოებისათვის ნაკლებად იყო ამაღელვებელი. ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ აი მე როდესაც უსმენ სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერებს და მათ მდგომარეობას, რომელშიც ისინი ამ შეწყალების გამო აღმოჩნდნენ, აი აბსოლუტურად გულწრფელად თანავუგრძნობ, იმიტომ რომ მე მახსოვს როგორ თავგამოდებით იბრძოდნენ იმისათვის, რომ ეს ქალი გამხდარიყო პრეზიდენტი, რამდენი იმედი იყო ამასთან დაკავშირებული და ნუ ვიზიარებ აი ამ გულის ტკივილს, რომელსაც ისინი ამჟღავნებენ გულწრფელად. მე თვითონაც მიკვირს მართალი გითხრათ. მაგრამ იცით რა არის, ალბათ თვითონაც ისინი იზიარებენ იმას, რომ სალომე ზურაბიშვილი არის რაღაცა დამოკლეს מחვილივით
ქართული ოცნების ხელისუფლებას, იმიტომ რომ მე არ ვიტყოდი რომ ქართული ოცნება აღშფოთებული არ არის, იმიტომ რომ მე უყურე ასეთი გაბრაზებული ვოლსკი იშვიათად მინახავს, მხოლოდ რაღაც ოპოზიციის რამე განცხადებაზე მინახავს ასეთი რეაქცია მისი და არც კახი კალაძის რეაქცია მომეჩვენა უმტკივნეულოდ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაბნეული იყო და პასუხის გაცემა ძალიან უჭირდა. მე ვფიქრობ, რომ ერთი წელი არ არის. იყო წინაზეც რეაქცია, მაგრამ მე მე არ გეთახმები ახალი არჩეულია. კიდია პრეზიდენტი, მათი არჩეულია ეს პრეზიდენტი. ხო, და ამით რისი თქმა მინდა ამის რისი თქმა მინდა, იცით ინგა? ჯერ ერთი წელიც არ გასულა, რაც სალომე ზურაბიშვილი არის პრეზიდენტი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე აქ დაიწყება ძალიან სერიოზული დაპირისპირება და აი ლაშა ნაცვლიშვილის განცხადება, რომელიც დღეს მოვისმინეთ, ეგივე სხვა პარლამენტარების თუ ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები, რომლებიც დღეს მოვისმინეთ გიორგი მარგველაშვილთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, ჩვეულებრივი მონაგონი იქნება იმასთან მიმართებით, რაც მალე მოხდება სალომე. მე ასე კი აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ქალი ქართულ ოცნებას თავის პრობლემებთან ერთად, რომელიც ქართულ ოცნებას ისედაც აქვს და მით უმეტეს ამ ზაფხულის შემდეგ ეს პრობლემები უკვე ტომებად გროვდება. აქ პოლიტპატიმრების საქმესაც თუ გავიხსენებთ, იგივე ირაკლი ოქრუაშვილის პოლიტიკური პარტიის ლიდერის დაპატიმრებას და სხვა უამრავი საქმეა, რომელზეც ალბათ ვილაპარაკებთ, მოგვიწევს ამაზე ყურადღების გამახვილება და სხვადასხვა კორუფცია, ოკუპაციის თემები და 1000 გვარი თემები, რომელიც გროვდება და გროვდება, ამას ვფიქრობ, რომ ეს თემაც დაემატება და ეს პრობლემა მიიყვანს ჩიხამდე ქართულ ოცნებას. კი ბატონო, პრეზიდენტის და ლადო და აქჩილი და რეკლამაზე გავალ დაუბრუნდები რეკლამის. არის საჯარო. და ამ დრომდე ჩვენ არ ვიცით იმ ადამიანების სრული სია, რომელიც პრეზიდენტმა ჯერ კიდე ლამის ერთი თვის უკან შეიწყალა. მე მომწერეს ახლა ინბოქსში, მაგრამ ჩემს თავს არ მივცემ უფლებას, რომ გადამოწმების გარეშე გამოვაცხადო რამე, ასე რომ ნამდვილად საინტერესოა ეს სია მენდეთ შეწყალებულთა სია, უბრალოდ ვინც მომწერა, აი ახლა პირდაპირ ეთერში ვეუბნები, დიდი მადლობა ნდობისთვის და ინფორმაციის მოწოდებისთვის, უბრალოდ მე ვარ ჟურნალისტი და ვარ ვალდებული, რომ გადავამოწმო თითოეული დეტალი, მით უმეტეს ასეთი მნიშვნელოვანი თემის. აი ახლა სანდრო ბრეგაძემ ჩამიგდო კიდევ ინბოქსში, სალომე ზურაბიშვილმა პასუხი უნდა აგოს პრეზიდენტის სასახლიდან კორუფციის სუნი ამოდის, საუბარია ძალიან დიდი ქთამების აღებაზე შეწყალების სანაცვლოდ. ლადო, აი თქვენთან გადმოვალ, შემდეგ არქივთან და რეკლამაზე უნდა გავიდე. ჩვენ არ ვიცით, რა თქმა უნდა და ეს აქტი პრეზიდენტის საიტზეც არავის არ უნახავს, ხო? შესაბამისად ეს აქტი რაღაცა ფორმით არის გამოცემული, შეიძლება არის არ მგონია რომ ეხლა საიდუმლო გრიფი მიენიჭებინათ ამისთვის უბრალოდ არ გამოაქვეყნეს ეს აქტი, მაგრამ როდესაც ეს ადამიანები გაათავისუფლეს 28 აგვისტოს, ამის შემდეგ შეუძლებელია რომ ამის საუბარზე ინფორმაცია არ ქონდეს იუსტიციის მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს, მაშინდელს როცა იყო გახარია. ახლა უკვე პრემიერ-მინისტრია. საზოგადოების მიმართ ხელისუფლება არ გრძნობდეს პასუხისმგებლობას. და ჩვენ ასე ლუკმა რო გვიგდებენ ამ ადამიანებს და შოკიდან შოკამდე რო გვაცხოვრებენ, არ არის ეს სწორი. გამოვიდნენ და თქვენ რომ იცით რა არის, ასეთი რაღაცა მოხდა. შეცდომა არის დაშვებული პრეზიდენტმა დაუშვა თუ გაბუნიაა დასაჯელი თუ ვინც არის დასაჯელი, დაისაჯოს ის ადამიანი და არ შეიძლება სანდრო რასაც ამბობს ეს პრეზიდენტის მინდა რომ კორუფციის ბოლი ამოდისო თუ კვამლი ამოდისო სირცხვილია ხალხო პრეზიდენტზე ვლაპარაკობთ სახელმწიფოს მეთაურზე კორუფციაზე როგორ შეიძლება პრეზიდენტს მოდით მე ასეთ კითხვას დავსვამ ეხლა დღეს ფეისბუქზე დავღუპულ ვარ და ეს მე წავიკითხე კონკრეტული პოლიტიკოსის მიერ ინბოქსში მოწერილი ჩემთვის ერთი წუთით მეგობრებო ერთი წუთით ეს კითხვა საპარლამენტო დონეზე კითხვის ფორმულირებით ლევან გოგიჩაშვილმაც დასვა ალეკო ელისაშვილმაც და ანუ ეს არაა პირველი რეკლამა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის, ამიტომ მინდა რომ მოვასწრო მაქსიმალურად რეკლამამდე კიდევ ადამიანების მოსმენა. Facebook-ზე იყო ძალიან აქტიური დღეს სოციალურ ქსელში ასეთი თემა, იმპიჩმენტი არის აი ამ სკანდალებიდან გამომდინარე, საერთოდ უშვებთ თქვენ რომ შეიძლება ქვეყნის მეხუთე პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი დადგეს, თუ ისე მოხდება, როგორც ახლა ქეთი ამბობდა, რომ სკანდალები და დაპირისპირება მასთან ოცნებას გარდაულად ექნებაო. ლადო გისმენთ და შემდეგ არჩევნები. გავიცანოთ როგორ გამოიყენეს ეს უფლება ყოფილ პრეზიდენტებმა გასუთხენ იგივე შევანაძეთ მისტერად შეგვიტანილი იმჯავრდებულები გაანთავისუფლა სააკაშვილი იმიტომ არის ხმარისმის თუ შეიძლება მანამდე არჩილს მოусმენ და გადმოვალ ლადო ისმის დიახ ხო რაც შეეხება
რაც შეეხება სააკაშვილის საკითხს ჩვენ ვიცით და სასამართლო დადგენილია რომ მან წინასწარ შეცნობით გამოუშვა ეს ადამიანები გირგვლიანების ყოლები იყო სხედელობაში და ასევე სხვა შორის ამ ეთერში ქონდა ჩვენ საუბარი როცა გიორგი მარგველაშვილი და კომისიის გვერდისავლით შეიწყარა საკუთარი ოჯახის წევრი და მაშინ თქვი რომ მან ოჯახის ზეწოლას როცა ვერ გაუძლო ძალიან რთულია ასე ვთქვათ პრეზიდენტის მერე ამ ღირსებებზე საუბარი რაც შეეხება ხა ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებას მე ჩემი დამოკიდებულება გამოვაქვეყნე ჯერ კიდევ 29 აგვისტოს დევს ჩემს Facebook გვერდზე და მე მაშინვე მოვითხოვე დაუყოვნებლივ გამოძიების დაწყება და ჯერ კიდევ ეს სახელი და გვარები ხსენებული არ იყო საუბარი იყო პოლიციის ყრილობაში მსჯავრდებული შეწყალებაზე და რატომ დავაყენე მე საკითხი და სამწუხაროდ მეც მაქვს ინფორმაცია რომ არაერთი მკვლელი იყო ამ სიაში და დღეს უკვე ჩვენ მეორე ვიხილეთ და ალბათ იქნება მესამეც და მეოთხეც გააქვთ ეს მე ინფორმაცია ესია არა მაქვს მაგრამ მეც მაქვს დაახლოებით ეს ინფორმაცია რასაც თქვენ ამბობთ და რატომ მოვითხოვე იცით თქვენ რომ კომისია მაყურებლისთვის ვაკეთებ ხაზგასმას ანუ ლადო ბოჟაძეც ადასტურებს რომ მას აქვს ინფორმაცია რომ შესაძლებელია ეს ორი საქმე არ იყოს მხოლოდ შეწყალებულთა სიაში ასეთი სკანდალური კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ სია სასწრაფოდ ალბათ მეთანხმებით ხომ სრული სია სასწრაფოდ უნდა დაუდონ საზოგადოებას და უნდა ახსნა განმარტება მოხდეს რატომ და რა მიზეზით მოხდა ეს შეწყალებები. და ამიტომ მოვითხოვე მე გამოძიება არა იმიტომ რომ აქ რაღაცა მოსაზრებები გაისმა რომ კორუფციის უნი აზდის და ასე შემდეგ საკითხებს არა მე ამას კატეგორიულად არ ვეთანხმები მაგრამ თქვენ იცით რომ კომისია არ მუშაობს და ბუნებრივია ვინმეს დაინტერესებულ მხარეს შეეძლო პირდაპირ შეეტანა კონკრეტული ადამიანების სია პრეზიდენტისთვის და ეს თქვა რომ მე შევისწავლე ეს ყველაფერი გამოვიძიე ნახე და მე მენდეთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და აი ხალხო რომ პრეზიდენტო მიიღეთ ასეთი კარგი ჰუმანური გადაწყვეტილება ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს პროცედურები რა და როგორ მიდიოდა და ამის გამოძიების უფლება ნამდვილად აქვს მე არ ვიცი ამას შესაძლოა გადაწყვეტავს თუ პროკურატურა მოკლედებს ამ საქმეს ხელს ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა და ვინ მიაღებინა პრეზიდენტს ეს გადაწყვეტილება თუმცა კიდევ მეორე აქ ჩემთვის კორუფციაზე ლაპარაკი უბრალოდ მიუღებელია პრეზიდენტის ინსტიტუტზე როცა საუბრობთ და ყველაზე მთავარად შეეხება იმპიჩმენტს ასევე იმპიჩმენტის პროცედურები ის თქვენ კონსტიტუცია არ არის გაწერილი და თუ ეს საკითხები არ დადგა სხვაგვარად ვერ იქნება ინგა გასაგებია რომ ვიღაცამ შეიძლება თქვა მოვითხოვ მოდი ხელმოწერები შევაგროვოთ რაღაცა პოლიტიკური პროცესი წავიდეს მაგრამ კიდევ მეორე პირველი არ ვიცი ხო ვის რა პოზიცია ქონდა მაგრამ აგერ არის არქივი და კიდევ მეორე და დღესაც მე დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ადამიანი დაუჭერს იმას ხარს რომ მოხდეს ამ შეწყალების აქტამდე განხორციელებული პროცედურების გამოძიება ვინ და რატო როგორ რანაირად ნებსით უნებლიეთ შეიყვანა პრეზიდენტის შეცდომაში იქნა კონკრეტულ საქმის კურსში იყო და ასე შემდეგ კორუფციას მე კიდევ მეორე გამოვრიცხავ მაგრამ გამოძიება ალბათ ამ კითხვებსაც გასვეს პასუხს და კიდევ მეორე იმპიჩმენტს აქვს თავისი პროცედურები და ბუნებრივია ეხლა თქვა რომ აბა ითხოვს თუ არა ბოჟაძე და ვინმე ამას არ აქვს მნიშვნელობა კონსტიტუციას აქვს თავისი ნორმები და მე არ მინდა რომ ჩვენ კონსტიტუციის პარაგრაფებიდან გავიდეთ კარგით მოდით მე რეკლამაზე გავალ ბოდიში არჩი რეკლამის დრო გვაქვს დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ არა მხოლოდ პრეზიდენტის მიერ განხორციელებულ იმპიჩმენტ შეწყალებაზე უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს ზოგადად ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ სიტუაციაზეც უნდა ვიმსჯელოთ დაგველოდეთ კიდევ ერთხელ ვიტყვი რაც ინფორმაცია რომელიც აი ეხლაც გააჟღერა ლადომ არ ვიცი შეიძლება ეს არ არის ზუსტი და შეიძლება ამ ორი საქმის გამო გავრცელდა ამ ტიპის ინფორმაცია მაგრამ უფრო და უფრო დამაჯერებლად ვრცელდება ინფორმაცია რომ ამ შეწყალებულთა სიაში კიდევ სხვა საინტერესო ისტორიები შეგვიძლია ამოვიკითხოთ. მოკლედ არ გადართოთ რეკლამის შემდეგ ბრუნდებით.